ბიბლიოთეკამ ცოდნე ცირა კლივიც ის ნამუშევრების პირველი პერსონალური გამოფენა გამართა საჯარო ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში. ექსპოზიციაზე დამთვალიერებლებმა ავტორის ბოლო სამი წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები შეაფასეს. ხატავდი ბავშვობიდან, პენსიაზე გასვლის შემდეგ ძალიან სიცარიერე ვიგრძენი ჩემს გარშემო. და დავიწყე ხატვა, გავიხსენე ასე ვთქვათ, ძველი ნასწავლი, ძველი გადაცებები და 2-3 წელიწადში დავხატე ყველაფერი ის, რაც ხედავთ.